მოგესალმებით ყველას. ძალიან მიხარია დღეს ვიმყოფები შეკვეთილში, კერძოდ ჩვენ უნიკალურ პროექტში, შეკვეთილი Forest Beach by პარაგრაფში და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი და დიდი ნაბიჯები გადავდგით. სანაპიროზე, კონკრეტულად ამ უნიკალურ სივრცეში უკვე დავასრულეთ Beach Club-ი, რომელიც წარმოადგენს ჩვენი პროექტის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ნაწილს. დღეს კი ჩვენთვის ახალი ისტორიული ეტაპი იწყება. ჩვენთვის პატივია, რომ მოცემული Beach Club-ი უკვე წარმოადგენს კაფე დელ მარის ბრენდს. ეს არ არის უბრალოდ სახელწოდება, ეს არის განსაკუთრებული ცხოვრების სტილი, მუსიკა, ატმოსფერო და კულტურა, რომელიც ათწლეულებია ასოცირდება საუკეთესო სანაპირო გამოცდილებასთან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. განსაკუთრებით საამაყოა, რომ კაფე დელ მარი პირველად შემოდის საქართველოში და სწორედ ჩვენს პროექტში. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრენდის შემოსვლა ჩვენს პროექტში კიდევ უფრო გაზრდის საერთაშორისო ინტერესს ამ ადგილის მიმართ და აქ შექმნის იმ განსაკუთრებულ გამოცდილებას, რომლისთვისაც ადამიანები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოვლენ. ეს ნაბიჯი წარმოადგენს დიდ შესაძლებლობას ჩვენი პროექტისათვის, ჩვენი ბრენდისათვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოსათვის. რათა კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ მსოფლიოს, რამდენად განსაკუთრებული და უნიკალური შეიძლება იყოს ჩვენი რეგიონი. ამავდროულად მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ეს პირველი პრეცედენტია, სადაც ხდება მსგავსი მასშტაბური სიდიდის beach club-ის გახსნა და პროექტირება, რაც ძალიან გვეამაყება და ძალიან მნიშვნელოვანია ამავდროულად. შეკვეთილის პროექტში მომავალში იგეგმება მრავალი საერთაშორისო ბრენდის შემოყვანა, კერძოდ hospitality-ს მიმართულებით. მინდა მოგილოცოთ ყველას, ეს არის დიდი წარმატება ყველასთვის, არა მარტო VR Holding-ისთვის, ვფიქრობ, ჩვენი ქვეყნისთვის საამაყოა ძალიან და ჩვენ მივყვებით ნაბიჯ-ნაბიჯ კონკრეტულად უკვე რომ ახალი, კიდევ უფრო მეტი ნოვატორული, ასე ვთქვათ, სიახლეები დავნერგოთ ჩვენ პროექტებში. ეს არის საწყისი, გამერწმუნეთ ზაფხული გელით ყველას საკმაოდ ცხელი, საკმაოდ სასიამოვნო და გპირდებით, რომ მოლოდინს გადააჭარბებს ის, რაც დაგვხდებათ კაფე დელ მარ ბიჩ კლაბში.